Ion Shvidovis Aisaris Kronika Tertmet Saatze, me Levon Kvatashidze var da gamoshvebashi nakhavt. Koronavirusis akhali statistika uakhlesi informatsia randomime tsutshi. Როგორ აფასებენ საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს ამერიკელი და ევროპელი მაღალი თანამდებობის პირები. Ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსი კიდევ 2849 ადამიანს დაუდგინდა. Მონაცემები რამდენიმე წუთის წინ განახლდა. Ბოლო 4 დღის სტატისტიკა ადასტურებს, რომ ქვეყანას ყოველდღიურად უკვე 2000-ზე მეტი ინფიცირებული ყავს. Ლევან მორჩიაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. Ლევან, დაიწყოთ პირველ რიგში სტატისტიკით. Levan Stopkovjize ოფიციალური მონაცემები სულ რამდენიმე წუთის წინ შეიცვალა 2859 ინფიცირებული, 2754 გამოჯანმრთელებული და 18 გარდაცვლილი. ასეთია 7 ნოემბრის COVID სტატისტიკა საქართველოში. ვირუსის გამოვლენილი შემთხვევებიდან კი უმრავლესობა კვლავ თბილისში, აჭარაში და იმერეთში დაფიქსირდა. შესაბამისად, ეს სამი რეგიონი კვლავ ყველაზე ცხელ წერტილებად ითვლება საქართველოს COVID გავრცელების რუკაზე. Recent Gomareo, it was though 3 hours Ganolo, Bashigamo Lenilia, and Pizirevis, Oriatas Ravas, or Muzdat Schrameti, Ahali, Tadas to Revolution Treva. Piro Limpizirevish and Trovit and Trem, the Keranashi Gamo Lenilico with its Schrametis, Dadas to Revolution Trovi, Sire to Rauden of Ashiadgens, or Muzdat Totmeti, Atas Ravas, or Muzdat Tormets. Kamujar Telebuli Adamian with Zerdis could hit Recent Gomareo between Archunet positive dynamic as Kerzud. Bolos da otsaachi gamojartelda 2754 piri, kholo jamshi gamojartelebulta raodenoba gaizarda 39763-amde. Samsukharod bolo 24 saatchi gardaitsvala 18 adamiani. Mat choris Tbilisi 7, Acharashi 4, Imeretshi 4, Kvemo Kartlshi 2, kholo Mtskhetamtianetshi 1 adamiani. 2020 tsilis 26 fevralidan dghemde sul gvaqs 441 gardatsvalebis shemtkhveba. Dres gamovlenili 2849 shemtkhvebidan dedakhalaksa da regionebis mikhedit machvenebeli gamoiqureba shemdegi sakhit. Tbilisi gamovlenilia 1197 shemtkhveba, Acharya 620, Imereti 428, Kvemo Kartli 109, Shida Kartli 62, Guria 63, Samegrelo Zemo Svaneti 128, Kakheti 94, Mtskhetamtianeti 38. Სამცხე ჯავახეთი 72, რაჭა ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 28. ამ ეტაპზე აქტიური ინფიცირებული შემთხვევა არის 14612. 4670 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში. Მათ შორის თბილისის საავადმყოფოში 2282, აჭარაში 740. Ძიმე პაციენტი ყავს 585. Მათ შორის თბილისში 278, აჭარაში 102. აქედან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე არის 345 პირი. Მათ შორის თბილისში 201, აჭარაში 98. 2599 ადამიანი არის COVID სასტუმროში. Მათ შორის 1299 აჭარაში, ხოლო 859 თბილისში. 7353 პირი მკურნალობს ბინაზე. Საკარანტინო სივრცეში ყავს 3015 ადამიანი. Მათ შორის თბილისში 641, აჭარაში 1346. Sul 6 ოქტომბრიდან 6 ნოემბრის პერიოდში საზღვრიდან გადაყვანილია 12731 პირი. Დღეის მდგომარეობით თვითიზოლაციაში იმყოფება 34439 ადამიანი. საიდანაც თბილისში არის 3502 პირი, აჭარაში 15693, იმერეთში 4301. ყოველდღიურად იზრდება COVID დადებითი პოლიტიკოსების რიცხვიც, მათ შორის პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიაცა, რომელსაც კორონავირუსი რამდენიმე დღის წინ დაუდასტურდა და ეს მკურნალობას სახლში განაგრძობს. ქრონიკისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში გიორგი გახარია ამბობს, რომ მისი ჩამრთელობის მდგომარეობა ახლა ბევრად უკეთესია და შეინიშნება საგრძნობი პროგრესი. Ნების შეფასებით კიდე რამოდენიმე
დღედამრჩა მე სიმართლე თუ გინდათ ეხლაც ისეთ მდგომარეობაში ვარ დარწმუნებული ვარ რომ შემიძლია აქტიური მუშაობა თუმცა მოგეხსენებათ კოვიდის ყველაზე რისკის შემცველი მისი გადამდებობა და უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და თვითიზოლაცია არის ერთადერთი შესაძლებლობა ამ ჯაჭვის გაწყვეტის ამიტომ სამწუხაროდ მიწევს სახლიდან მუშაობა მინდა თითოეულ ჩვენ მოქალაქეს ჯანმრთელობა უსულო მინდა ხაზგასმით აღვნიშნო რომ ჩვენ ამ კრიზისს რა თქმა უნდა გაუმკლავდებით ეს ჩვენი საერთო გამარჯვება იქნება პრემიერმა ქრონიკასთან ექსკლუზიური ინტერვიუსას ასევე ბინაზე მკურნალობის ხარისხის გაზრდასა და მის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და აღნიშნა რომ კოვიდ დადებითი შემთხვევების 90%-ის მართვა საუკეთესო ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით სახლიდანაა შესაძლებელი. პრემიერის თქმით კოვიდ სასტუმროები ასრულებენ ბუფერული ზონის ფუნქციას და დღეს ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით იქ თერაპიული ელემენტები დაემატა. Unda gavzardot binaze mkornalobis kharis khilevan pirval rikshi. Sofilo praktika achvenebs rom 90% covid infitsirebis shemtkhovebis imarteba binaze. Es ari sauketeso evropuli praktika. Tsina amdeg shemtkhovashi hospitalur sistemas uchirs zetsolas gauzlos. Dgheis mdgomareobit sakartveloshi gvaqs daakhlobit 15000 aktivuri keisi, romelidanats daakhlobit 5000 da akhlobit 32% dgheis hospitalur sistemashi imarteba. Ratkma unda es tsudi ar aris, es kargia. Magram rodesats hospitalur sistemaze da ცოლა იზრდება მაშინ ჩნდება სწორედ რისკის სწრაფად დამძიმებული პაციენტების დროულად ვერ დახმარების. ამიტომ შევცვალეთ ჩვენ ეს კლინიკური მართვის მეთოდი, რომლის ძირითადი შედეგი იყო ჩვენი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ბევრია ოჯახები, სადაც რამოდენიმე თაობა ერთად ცხოვრობს. სუბუქი და უსიმპტომოები ბინაზე უნდა ვიმკურნალოთ ოჯახის ექიმების დახმარებით. ასევე იქ სადაც სოციალური იზოლაციის შესაძლებლობა არ აქვს და ბევრი თაობები უცხოვრობთ ოჯახში ამისთვის ჩვენ შევქმნით კოვიდ სასტუმროები სადაც კურნალობის და ექიმის ზედამხედველობის ცოტა უფრო კარგი პირობებია და მხოლოდ ის 10-15 მაქსიმუმ პროცენტი ვისაც ჭირდება 24 საათიანი სამედიცინო ექიმების მეთვალყურეობა ეს ხალხი უნდა მოხდეს ჰოსპიტალურ სისტემაში ეს არის აპრობირებული გამოცდილი საუკეთესო პრაქტიკა ქართული აქ განსხვავება არის იმაში რომ ჩვენ შუაში ბუფერად გავაკეთეთ კოვიდ სასტუმროები სადაც დღეს მიეცა შესაბამისი დავალება ჯანდაცვის სამინისტროს და კოვიდ სასტუმროებში თერაპეული მართვის რაღაც ელემენტები უნდა შევიტანოთ დამატებითი დანადგარები იმისთვის რომ ექიმის ზედამხედველობა კოვიდ სასტუმროშიც იყოს უფრო ეფექტური შეიქმნება დამატებითი პროტოკოლი ბინაზე მართვის პირობებშიც იმ შემთხვევაში როდესაც ოჯახის ექიმი გადაწყვეტს რომ აუცილებელია დამატებითი კვლევების ჩატარება სად პირობებში უნდა მიიღოს ჩვენმა მოქალაქემ რომელიც მკურნალობს ბინაზე ეს კვლევა ბოლო 4 დღის განმავლობაში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების ნიშნულმა 2000-იან ნიშნულს გადააჭარბა. დღეს კორონავირუსმა კვლავ თავისი ანტირეკორდი მოხსნა და საქართველოში 2859 ინფიცირების შემთხვევა გამოვლინდა. ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში. ექსკლუზიური ინტერვიუ მთავრობის ხელმძღვანელთან საპარლამენტო არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ პირველი სატელევიზიო კომენტარი გიორგი გახარიამ ქრონიკასთან გააკეთა. პრემიერმა მიმდინარე საპროტესტო აქციების შეაფასა და თქვა, რომ მართველი გუნდი არასოდეს შეზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას, თუმცა მისივე თქმით ქუჩაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესი ვერ გაგრძელდება ადამიანის ჯანმრთელობის და ქვეყნის ეკონომიკის დანგრევის ხარჯზე. სახელმწიფო გუნდი გამოხატვის თავისუფლებას არასდროს არ შეზღუდავს, ჩვენ ეს არ გვჭირდება, თუმცა ფაქტი არის ის, რომ მსგავსი აქციები არ არის რისკის შემცველი, არამედ ვირუსის გავრცელების მექანიზმია და ეს ფაქტია, ეს არ არის რაღაც ჩვენი გამოგონება ან ჩვენი შეფასება, ეს არის ეპიდემიოლოგების შეფასება და ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ, როგორ ითარგმნება ეს ყველაფერი ინფიცირების რაოდენობის ზრდაში ყოველდღიურად. რა თქმა უნდა, აქ პირდაპირი კავშირია და ჩვენ იძულებული ვიქნებით გარკვეული ღონისძიებები მივიღოთ, თუმცა არა გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ნაწილში, არამედ ჩვენ გავაგრძელებთ წერტილოვან შეზღუდვებს იმისთვის, რომ შეძლების დაგვარად მობილობა დავაგდოთ. ჩვენ ერთი რამე უნდა გვესმოდეს. დღეს ჩვენი ქვეყანა მოქმედებს რამოდენიმე ერთდროული გამოწვევის პირობებში. ეს არის პანდემია, კოვიდის გავრცელება გლობალურად და ჩვენთან ქვეყანაშიც, ეს არის ეკონომიკური კრიზისი, ეს არის პოლიტიკური პროცესი და ჩვენ არც ერთ მიმართულებაზე არ აგვაქვს დათმობის არანაირი რესურსი და შესაძლებლობა და ჩვენ ამას არ ვაპირებთ. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რას ნიშნავს ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის ეს პროცესი გამოხატვის თავისუფლება და ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც ქუჩაში მიდის. თუმცა ეს ვერ იქნება და არ იქნება ადამიანის ჯანმრთელობის ხარჯზე. ეს ვერ იქნება და არ იქნება ქვეყნის ეკონომიკის დანგრევის ხარჯზე. სამწუხაროდ, ზოგ შემთხვევაში მე არ ვამბობ ამას და ეს არ ეხება ყველა. მაგრამ ზოგიერთი დესტრუქციული პოლიტიკოსის
თავში უკვე აქცია როგორც ვირუსის გავრცელება, აქცია როგორც ეკონომიკურ კრიზისში შესვლა. აი ასეთ სახეს იღებს და რა თქმა უნდა არსებობს წითელი ხაზები. ჩვენთვის ეს წითელი ხაზები არის ჩვენი ინსტიტუციონალური სიძლიერე, ჩვენი ჯანმრთელობა, ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი პოლიცია, ჩვენი ჯარი, იქ სადაც სახელმწიფოს ხელყოფას, სახელმწიფოს დანგრევას, ან ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა საკითხი შეეხება, რა თქმა უნდა სახელმწიფო არასოდეს უკან არ დაიხევს ჩვენ ვიქნებით ეფექტურები და სწრაფები იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევები აღგვაქვს. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, ეს არ ეხება და ვერ შეეხება გამოხატვის თავისუფლებას. ყველას შეუძლია აღასრულოს თავისი უფლება გამოხატვის თავისუფლების ისე, რომ დაიცვას წესები. ამისთვის არსებობს შესაბამისი ადგილი, წესი, დრო და ყველაფერი ისე, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. პრემიერმა არჩევნებთან დაკავშირებით დასავლელი პარტნიორების განცხადებებით შეაფასა, მისი თქმით, სახეზეა ახალი აქცენტები, სადაც კარგად გამოიკვეთა, რომ საპარლამენტო საქმიანობაზე ოპოზიციის უარი ქვეყნის დემოკრატიის შემდგომ განვითარებას დააზიანებს. ქრონიკასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ 9 პოლიტიკური პარტიისთვის მანდატის მინიჭება ეს იყო პასუხისმგებლობის აღება ქვეყნის კრიზისიდან გამოსავალად. საქართველოს მოქალაქეების მიერ გაკეთებული არჩევანი პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში 9 პოლიტიკური პარტიისთვის მანდატის მინიჭება, ეს პასუხისმგებლობის მინიჭება იყო. ეს იყო პასუხისმგებლობის მინიჭება და დავალება 24 საათი ვიშრომოთ ქვეყნის კრიზისიდან გამოსაყვანად და არა ქუჩის აციების მოსაწყობად. ხარვეზები, რომელიც არსებობდა, რა თქმა უნდა, უნდა დადგინდეს, უნდა მოხდეს შესაბამისი სამართლებრივი გამოკვლევა და უნდა მიეცეს შესაბამისი სამართლებრივი შეფასება. მე აღარ მინდა უკვე იმაზე საუბარი, როგორ აფასებენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები 31 ოქტომბრის არჩევნებს. ეს საყოველთაო ცნობილია, მაგრამ დღეს მათ შეფასებებში უკვე გამოჩნდა ახალი აქცენტები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყველამ უნდა გავითვალისწინოთ. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველოს მიერ, საქართველოს მოქალაქეების მიერ, მიცემული ოპოზიციის მიერ საქართველოს პარლამენტში არ მონაწილეობა დააზიანებს ქართული დემოკრატიის შემდგომ განვითარებას. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ყველას, ვისაც ელემენტარული დემოკრატიული პროცესი ესმის, გვესმის, რომ პრინციპი, რომელსაც დღეს ჩვენი დემოკრატია, ჩვენი ოპოზიცია მისდევს, ეს არის ყველაფერი ან არაფერი. ამ პრინციპს საერთოდ არაფერი არ აქვს საერთო დემოკრატიულ პროცესთან. ეს პრინციპი ქვეყანას აბრუნებს წარსულში. ეს პრინციპი ეწინააღმდეგება ჩვენი მოქალაქეების გადაწყვეტილებას, რომ მანდატით დააჯილდოვა ამდენი ოპოზიციური ძალა იმისთვის, რომ დაევალებინა საქართველოს ხელისუფლებისთვის, ოპოზიციისთვისაც და მართველი პარტიისთვისაც ერთობლივად ვიშრომოთ ქვეყნის შემდგომი დემოკრატიული პროცესების გასაძლიერებლად და გასაუმჯობესებლად. ამოცანა ხო მარტივია და ნათელია? საქართველოს მოქალაქემ ჩვენ მოგცა დავალება, იშრომეთ ერთად იმისთვის, რომ ქვეყანა გაიყვანოთ სამშვიდობოს. ეს არის მთავარი, იმის მაგივრად, რომ ოპოზიცია დღეს იქცევა ვირუსის გავრცელების, აქციების მოწყობის და ქვეყნის ეკონომიკური კრიზისში შეყვანის თვალსაზრისის უკიდურესად უპასუხისმგებლობა. საქართველოში ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებს სერილობით გამოეხმაურა ამერიკის კონგრესის საგარეო კომიტეტისა და საქართველოს მეგობართა ჯგუფის წევრი კონგრესმენი ჯო უილსონი. საქართველოს ელჩის სახელზე გაგზავნილ წერილში ვკითხულობთ, რომ ვულოცავ ქართველ ხალხს და საქართველოს მთავრობას საპარლამენტო არჩევნების წარმატებით ჩატარებას 2020 წლის 31 ოქტომბერს. გლობალური პანდემიის პირობებში თავისუფალ და სამართლიან გარემოში უსაფრთხო მაღალი აქტივობის კონკურენტული არჩევნების ჩატარება მნიშვნელოვანი მიღწევაა. მიმდინარე წლის დასაწყისში საარჩევნო რეფორმების მიღების შემდეგ ეს არჩევნები მნიშვნელოვანი ნაბიჯია საქართველოში დემოკრატიის განვითარებისკენ. უილსონი წერს, რომ მომავალშიც გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას საარჩევნო პროცესის დახვეწისა და ძლიერი დემოკრატიის შენების პროცესში. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პრესნივანი პიტერ სტანო საქართველოში არჩევნების შემდგომ განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება და აღნიშნავს, რომ პარლამენტის ბოიკოტი ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას ხელს ვერ შეუწყობს. სტანოს თქმით, საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიამ დაასკვნა, რომ 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები კონკურენტულ გარემოში ჩატარდა და ზოგადად ფუნდამენტური თავისუფლებები დაცული იყო, თუმცა დაფიქსირდა რიგი ხარვეზებიც. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პრესნივანის განცხადებით, ევროკავშირი მხარს უჭერს დემოკრატიულ, სტაბილურ, წარმატებულ და ინკლუზიურ საქართველოს. ჩვენთვის ცნობილია, რომ საქართველოში ოპოზიციური პარტიები ეჭქვეშ აყენებენ არჩევნების პირველი ტურის შედეგებს და აპირებენ პარლამენტის ბოიკოტს. დემოკრატიულ საზოგადოებაში პარლამენტი პოლიტიკური დებატების და გადაწყვეტილების მიღების მთავარ ფორუმს წარმოადგენს. პარლამენტის ბოიკოტი ქვეყანაში დემოკრატიას ხელს არ შეუწყობს. ყველა შესაბამის მხარეს ჰქონდა შესაძლებლობა თავისი დასაბუთებული პრეტენზიები და საჩივრები შეეტანა არსებული ინსტიტუციური და სამართლებრივი საშუალებებით. ხელისუფლებამ უნდა განიხილოს ეს საჩივრები სამართლებრივად.
მართლიანი გამჭვირვალე და ზედმიწევნითი ფორმით, რათა უზრუნველყოს პროცესისადმი ნდობა. ეს მნიშვნელოვანი იქნება არჩევნების მეორე ტურის ინკლუზიურად და გამჭვირვალედ ჩატარებისთვის, ასევე პარლამენტისთვის, რომელიც ქართველი ხალხის მიერ მინიჭებულ მანდატს ასრულებს. ჩვენ ყურადღებით დავაკვირდებით შემდგომ მოვლენებს. Უკრაინული გამოცემა აბაზრევა წელ.com აუდიო ჩანაწერებს აქვეყნებს. მათი ინფორმაციით, მიხელ სააკაშვილის ბიძას, თემურ ალასანიას და გუბა სანიკიძეს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. სტატიაში ვკითხულობთ, რომ ჩანაწერების ავთენტიკურობის გამოცემა ვერ ადასტურებს, თუმცა მათი შეფასებით სახეზია ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობის პრაქტიკული სამოქმედო გეგმა, მასობრივი დაუმორჩილებლობა, ალტერნატიული მთავრობის შექმნა და საერთაშორისო საზოგადოებისადმი მიმართვა. არავითარი კოოპერაცია, არავითარი თანამშრომლობა, არავითარი საერთოდ დაცვის ურთიერთობა ხალხს, პოლიტიკურ თავებსა და სხვებს შორის. მეოთხე, პოლიციში მეოთხე. მეოთხე, დროებითი მთავრობის შექმნა სასწრაფოდ უნდა გამოცხადდეს, რომ ნაციონალური გადარჩენის, ეროვნული გადარჩენის მთავრობა იქნება პარალელური მთავრობა, რომელიც პასუხისმგებლობას იღებს ხალხის წინაშე, თავის თავზე და მსოფლიოს წინაშე და იღებს ძალაუფლებას თავის ხელში. და მეხუთე, მიმართო მსოფლიოს ქვეყნებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ ჩვენ არ ვთხოვთ თქვენ თანდაჯერას, უბრალოდ გაცნობეთ, რომ საქართველოს სახალხო გადარჩენის კომიტეტმა ხელში აიღონ სრული ძალაუფლება და დღეიდან პასუხს აგებს ქვეყნის ბედზე, ისევ როგორც რეგიონში სჯდომაზე, ისევ როგორც შენარჩუნებას უყურებს აზერბაიჯანში. არის ხუთი პუნქტი. Всё. That's it. შეხება მეორე აუდიო ჩანაწერს უკრაინული გამოცემის ინფორმაციით, აქ ფიგურირებს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი. გამოცემა წერს, რომ ჩანაწერში დეპუტატი შიდა პარტიულ საქმიანობებზე უცნობ ადამიანს ესაუბრება და ყვება, რომ მიხელ სააკაშვილი არჩევნებზე მარცხისთვის იყო განწერული, ქართული ოცნება კი გამარჯვებისთვის, რადგან ექსპრეზიდენტი დასავლეთის თვალში დღეს დესტაბილიზაციის წყაროა. ვკითხულობ ჩანაწერთან ერთად გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში. ყველა საკასტაური გადაწყვეტა მიღებული საუკეთესო უნივერსიტეტში.
ჩანაწერების ავთენტიკურობა დადგენილი არ არის და ვიდრე ეს მასალები გავრცელდებოდა მანამდე სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის ფაქტზე სუში გამოძიება დაიწყო. უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ გამოძიების დაწყების საფუძველი გახდა ოპერატიული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც კონკრეტული პირები საპარლამენტო არჩევნებში მათთვის არასასურველი შედეგის შემთხვევაში ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობას გეგმავდნენ. სუსის ცნობით ამ მიზნის მისაღწევად მიმდინარეობდა ყოფილი სამხედროებისა და სამართალდამცველების მონაწილეობით სპეციალური მობილური ჯგუფების შექმნა. გამოძიების ფარგლებში უკვე გამოიკითხნენ მოწმეები, მათ შორის მართველი გუნდის აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე, რომელმაც სუსის ცნობით გამოძიებას მისხელთ არსებული დაჯგუფების სია გადასცა. გამოძიების ფარგლებში ასევე დადგინდა და გამოიკითხა მოქალაქე, რომელმაც პარლამენტის წევრს ირაკლი კობახიძეს აღნიშნული სიები მიაწოდა.
დღეს 7 ნოემბერია ქვეყნის და ტელეკომპანია იმედის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე. რუსთაველის გამზირზე დატრიალებული ტრაგედიიდან და იმედის დარბევიდან ზუსტად 13 წელი გავიდა. 2007 წლის 7 ნოემბერს თავისუფლების მოედანზე სამართალდამცველებმა მცირე რიცხოვანი აქციის დაშლა დაიწყეს. ამის მიუხედავად პროტესტის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში შეკრებას განაგრძობდნენ. ვითარების დაძაბვიდან მალევე ადგილზე სპეცდანიშნულების რაზმი გამოჩნდა. სამართალდამცველები წყლის ჭავლით, რეზინის ტყუებით და ხელკეტებით მომიტინგეებს არბევდნენ. ადგილზე ვითარებას აკონტროლებდნენ ნაციონალური მოძრაობის მაშინდელი ლიდერები. დღის მეორე ნახევარში აქციის მონაწილეებმა რიყეზე გადაინაცვლეს. პარალელურად კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპოზიციური ლიდერების სატელეფონო საუბრები გამოაქვეყნა. ჩანაწერების გავრცელებიდან მალევე კი რიყის აქციის დარბევა დაიწყო. 2007 წლის 7 ნოემბერს დღის ბოლო სპეცრაზმი ტელეკომპანია იმედში შეიჭრა. მიზანმიმართულად გაანადგურეს ძვირადღირებული აპარატურა, გაითიშა არხის სამაუწყებლო სიგნალი. დარბევის და ტელეკომპანიის ხელში ჩაგდების შემდეგ არხმა მაუწყებლობა რამდენიმე თვით შეაჩერა. ამის შემდეგ კი ქვეყანაში 15 დღით საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ცნობისთვის, აქციის მშვიდობიანი მონაწილების დარბევის საქმეზე ევროსასამართლოში რამდენიმე საჩივარი შევიდა. საქმეს იხილავს თბილისის საქალაქო სასამართლო. შვიდი ნოემბრის დარბევისა და ტელეიმედში შეჭრის საქმეზე ბრალდებული არიან მაშინდელი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები. და უცხოთის ამბები, შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების საბოლოო და ოფიციალური შედეგები ჯერ ისევ უცნობია, თუმცა დათვლილი ხმების რაოდენობით მნიშვნელოვნად ლიდერობს დემოკრატი ჯო ბაიდენი. იგი თავის გამარჯვებაში დარწმუნებულია. დემოკრატების საპრეზიდენტო კანდიდატი ლიდერობს ჯორჯიის, ნევადისა და არიზონას საარჩევნო მონაცემებით. მოქმედი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადებით კი ჯო ბაიდენს პრეზიდენტობაზე პრეტენზია სასამართლოში სარჩელების განხილვის დასრულებამდე არ უნდა ჰქონდეს. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 14 საათზე დაბრუნდება. დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჯიზე, უსმინეთ რადიო იმედს.